ჩვენ ეს ტრადიცია გვაქვს. ახლობებიანო ჩვენი დედმამიშვილები ტრადიციულად ყველა ახალ წელს ხვდებით ოჯახებში ერთ-ერთთან და ყველა ცდილობს რომ თავის ოჯახში მოხდეს ეს 12 წლის შემდეგ ყველა შეხვდებით ჩვენს ოჯახში, მე ვიწყებ გადასვლას, ყველა ცდილობდა რომ თქვა მასთან შეხვდებოდეთ, მაგრამ რაღაც ესეთი ასე ვთქვათ გრაფიკი ჩამოაყალიბეთ და მონაცვლეობით ყველა წელს 12 წლის შემდეგ ერთ-ერთ ოჯახში ვიკრიბებით. ყოველთვის ბავშვობაში ჩემს შვილებს ყოველთვის ჯეროდათ რომ იყო თოლის ბაბუა, მოდიოდა, ნუ ესეთი შემიძლია თქვა რომ არც ვერ უდებოდით, ერთ-ერთ ესეთი ახალი წელი იყო, როდესაც ჩვენს ოჯახში უეცრად გაიუკარი და მართლაც შემოვიდა თოლის ბაბუა ფორმაში. ჩვენ კი მერე მივხვდით რომ ეს მეზობელი იყო ჩვენი და არა მარტო ჩვენს ოჯახში ყველა მეზობელთან მივიდა და ყველა სადაც პატარები იყო შესაძლებელი საჭიროებით, ანუ ეს იყო მართლა დიდი სიხარული. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი პატარა მაინც რაღაცა ათვარიელად თავიდან ბოლომდე თოლის ბაბუა და ერთ-ერთი რომ აი მე შეამჩნია თუ მე ფეხსაცმელი ეცნო მეზობელს რო წავიდა, მე კი გითხრა რომ ეს მეორე ჩვენი მეზობელი იყო და თუმცა მაინც ჯეროდათ რომ თოლის ბაბუა იყო და არის და მე პირველ რიგში ახალი წელი მინდა მიულოცულიეთ საქართველოს ყველა მოსახლეობას საქართველოსი და განსაკუთრებულად დახაცის მუნიციპალიტეტის ყველა მოცხოვრებლის მიულოცვა ახალი წელი და ის სულები რომელიც თითოეულ ადამიანს ბუნებრივი ეს პატარა იქნება თუ უფროსი ყველა ფიქრობს რომ მომავალი წელი უკეთესი იყოს როგორც მათი ეკონომიკური მდგომარეობის ისე თქვათ მოლოდინები ყველას აქვს სიკეთის და წინსვლის და მინდა რომ ყველას შეუსრულოს თოლის ბაბუამ მათი ჩანაფიქრები და რა თქმა უნდა ფოქსების მათი შეგული. მე და ჩემი ოჯახი ახალ წელს ხვდებით ოჯახში ტრადიციულ სუფრასთან. რაც შეეხება სუფრას, სუფრაზე როგორც ქართული ტრადიციული კერძებია, ეგრევე სომხური კერძებიც არის. რა კერძებია ესენი აი მაგალითად? მაგალითად ტოლმა სომხური, პირველ რიგში ტოლმა სამხრეთ ოჯახში, საცივი და როგორც დევს მაგიდაზე ვთქვათ ქართული შოთის პური, ეგრე სომხური ლავაში. შემდეგ ოჯახთან ერთად ვთქვათ ვამზადებთ საჩუქრებს და ერთმანეთს გადავცემთ საჩუქრებს და როგორც სომეხი ხვდებით რასაჩუქრებს მიყვარს, რასაჩუქარით. თუ ოქრო არ იქნება ჭყიანა მაინც მიყვარს. ახალ წელს როგორც წესი მივდივარ თბილისში, მე და ჩემი მეუღლე ხვდებით ახალ წელიწად და პირველი ახალი წელი იქნება, რომ წავალ შვილიშვილებთან ბატონო, შვიდი წელი არიან, ორივე ტყუპები ბიჭი და გოგო და პირველ ახალ წელს შევხვდებით ერთად. ახალ წლამდე ვცდილობ ავადმყოფების გაწერას ბატონო, რომ ყველა კარგად იყოს და დამანებონ თავი და არ შემაჩუქონ საახალ წელს. ბოლო რამდენიმე წელიც არის ახალ წელს ხვდებით სცენაზე. როგორც წესი ჩვენი ანსამბლი მონაწილეობას გამოდის ხოლმე საახალწლო კონცერტზე და ზუსტად როცა 12 საათი დადგება ამ დროს ვიწევს ხოლმე მრავალჟამიერი შესრულება, ამიტომ ჩვენი მრავალჟამიერის ფონზე შემოდის ხოლმე ახალი წელი ჩვენს ქალაქში და ასე რომ ხვდებით ხოლმე ასე ამგვარი ტრადიცია გვაქვს არამხოლოდ მე, არამედ ჩემს თანამგუნდელებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართულია ხოლმე ამ კონცერტის ორგანიზებაში და მონაწილეობაში. და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ერთმანეთს სცენაზე მოვცავთ ახალი წლის მოსვლას და შემდეგ როგორც წესი ვიშლებით ხოლმე და მიდივართ ჩვენს ოჯახებში. ახალ წელს აუცილებლად 12 საათზე ოჯახის ყველა წევრი პატრიარქის მილოცვას უსმენთ. გავდივართ გარეთ ფეირვერკებს თუ გვაქვს საშუალება ჩვენ თვითონ ისრით, თუ არა უყურებთ თქვენი შემდეგ ყველა ერთად შევდივართ სუფრა გვაქვს გაშლილი და მოგცავთ ერთმანეთს.